მესამე კითხვა მარათონიდან სამყაროსგან ნიშნები. ნინო მეკითხება ასეთ რაღაცას. როდესაც ადამიანი რაიმე სიტყვას ამბობს ან წაიკითხავს და უცებ იგივე სიტყვას მოისმენს ტელევიზორში, ეს დამთხვევა რამეზე შესაძლოა მიგვანიშნებდეს? ეს დამთხვევა მიგვანიშნებს მხოლოდ ერთადერთ რაღაცაზე, რაზეც ვამახვილებთ ყურადღებას, გარშემოც იგივეს ვამჩნევთ. თუ ფიქრობ წითელ ფერზე და აწიე თავი და შემოგხვდება წითელი მანქანა და ო ვაუ, კი იმ წითელის წინ შეიძლება ლურჯი მაყვითელმა მწვანემ თეთრმა შავმა ჩაიარა და შენ რადგან არ ფიქრობდი იმ ფერებზე და წითელზე ფიქრობდი, წითლის დანახვა იქნება შენთვის ვაუ. იგივეა ამ სიტყვასთან დაკავშირებითაც, ხომ? სწორედ ამიტომ გავიძახი ყოველ კუთხეში და ყოველ წუთას, ხო, რომ თუ კი შენს ყურადღებას ძალისხმევას მიმართავ იმაზე, რომ შენი ყურადღება დააფიქსირო კარგზე, სიკეთეზე, იმ კარგობებზე, რაც ხდება ცხოვრებაში, ისინი უფრო მეტი მოხდება. ჯერს ერთი, იმიტომ რომ უფრო მეტი შენიშნავ ძალიან ბევრ კარგ რაღაცას, ვერ შევნიშნავთ ადამიანები ჩვენი სტანდარტული აზროვნებიდან გამომდინარე, ხო, იმიტომ რომ ნეგატივზე ვართ უფრო ფიქსირებული. და თუ კი გადაიტან ყურადღებას, რაზეც გადაგაქვს? ძაღლებზე გადაიტან ყურადღებას, ძაღლებს შენიშნავ. კოღოებზე გადაიტან კოღოებს შენიშნავ, ხომ? რაღაც სიტყვაზე ამ სიტყვებს შენიშნავ. ესაა და ეს სხვა არაფერი.